მოგესალმებით, ვიცი ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ოშოძენ ტარო, აი ესეთი ტაროა. ეს არის ორაკული უფრო. უფრო ორაკულია. აი ესეთი მოხატული. და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ასე თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ? Mastan ertat, ai am situația și am situația să gurhedas. Am situația asta, am situația și tkvenda, sau chiar eu mas. Nahota, bam, ramdena tarises, energeticulat, mir misarebit, kventvis, nahot, șevechit hot, ojodzentaros, pirveli șevechit hot, rogorhedas am situația. Echla am situația, rogorhedas, roba mehla, mir urebs. Adamienta, ești gupi, romlebits. Ai am urtiertobași ganistian tkivils, sulier tkivils. Sulierit tkivili, da, titkos ai fizic urobam de rogadadis, fizic ușitrom gadadis, ragaz ai set tkivils. Picrebi, depresia. Magra minda gitratrom ai es gansat steli, ai es picrebi, da ai es periodi rasat kwen gadihat, mastan ertat. Bevragatas. Gamoacens, bevragatas armoacens, bevragatas migahoedrept tkwen. Azerom, es sagiroigo, es zalian drouligo, tkwen surtir tobaši. Modit nahot, rogov hedaut mas. Rogov hedaut mas, aba. Misi energetica. Misi energetica, rogov hedaut mas. Ეს ადამიანი თლიანად ილუზიებში იმყოფება. Შეიძლება ითქვას, რომ მას ზინავს, ის ვერ ხედავს რეალობას, რეალობას ვერ აღიქვამს. Ну, რაღაც შეიძლება ითქვას, რომ გასული, აი გაღმა. Სავარაუდოდ ეს ადამიანი არ დამოკიდებული ან ნარკოტიკზე, ან ალკოჰოლზე, ან მოსაწევზე, რაღაც ამდაგვარი. Ადამიანი, რომელიც იმყოფება ილუზიებში. Და ახდენს მხოლოდ შედარებებს. Da, იცით რა არის, აი სურვილი აქვს, მაგრამ აი სურვილი რომ აისრულოს და განახორციელოს, ეს უკვე აღარ. Იმიტომ რომ პოტენციალი მას არ აქვს, არ გააჩნია. Გესმით, აი ენერგია, რასაც ქვია, რაღაცას რომ დავაპირებთ, იმას ხომ სჭირდება ენერგია იმის ასრულებას, იმის განხორციელებას, ხო? Ამ პიროვნებას აქვს სურვილი, მაგრამ ენერგია და პოტენცია არა. Მოდით ნახოთ, როგორ შეიძლება უთავსდება ერთმანეთს აი ეს ორი ენერგია თქვენი და მისი. Კარტი დუმს ამ შემთხვევაში. Ნახოთ აბა. Მინდა გითხრათ რომ ამ ორი ადამიანის ურთიერთობა რომელიღაცის ჯანმრთელობას ვნებს. რომელიღაცის ჯანმრთელობას. Აბა ნახოთ ეს ხომ არ ხართ თქვენ. Ამოვიდა ქალბატონი. Kalbatoni, რომელსაც სჭირდება ფსიქოლოგიური დახმარება, ფსიქოლოგიის ჩარევა, ფსიქოლოგიური სეანსები, გასაუბრება, გამოთქმა, აი თქვენ გჭირდებათ მსმენელი, რომელსაც დაგიჯდებათ და მოგისმენთ და თქვენ უნდა ამოიღოთ აი ეს რაღაცა თქვენი საფიქრალი, თქვენი ფიქრები, თქვენი დარდი. Უნდა ამოიღოთ და უნდა გადასცეთ მას. Სიტყვა არის ენერგია. Თქვენ ეს ენერგია გფიტავთ და გამძიმებთ. Სანამ არ გამოთქვამთ აი ამ თქვენს დარდს, აი როგორ გითხრათ, ბლოკი, ენერგეტიკული ბლოკი, ნეგატიური ბლოკი, აი ისე გამძიმებთ. Ეს უნდა გამოთქვათ. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენი ჯანმრთელობა ჩანს ასე: უღონობა, დეპრესია, არაფრის ხალისი არ გაქვთ, არაფრის ინტერესი არ გაქვთ. Და რაც არ უნდა წამოიწყოთ, ყველაფერი წარუმატებლად თავდება ან წარუმატებელია. Აქ ჩანს უფრო ენდოკრინული სისტემა ზარალდება ამ თქვენი ფიქრებით და ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება. ფარისებრი ჯირკვალი, პანკრეასი, ჰიპოფიზი და ასე შემდეგ. მისაქცევია ეს ყველაფერი, მიაქციეთ ყურადღება. Და აგრეთვე აქ ჩანს თქვენი სასურველია, თქვენ ლოცვები, ლოცვებს მიმართოთ ან მედიტაციურ ტექნიკას, რომ აი ეს ფიქრები, რა ფიქრებშიც იმყოფებით, აი ეს ნეგატივი განდევნოთ თქვენგან, იმიტომ რომ მთლიანად ემოციებში იმყოფებით.
თქვენ უნდა მოახდინოთ რეტუშირება. ფსიქოლოგიაში ეს არის ტექნიკა, როცა აი ეს მტკივნეულ საკითხზე ამახვილებს ადამიანის ყურადღებას, უბრალოდ ფსიქოლოგი ამახვილებინებს ყურადღებას თავის პაციენტს, აი ამ პრობლემაზე, რომელმაც გამოიწვია ამ ადამიანში სულიერი ტკივილი. Imisatvis rom daishavos ais energetikuli uarqopit energetikuli bloki romelis tsarmoshva aim uarqopitma movlenebma amitom autsilebat unda damushavot ais informatsia ais mtkivneuli informatsia azrobrivat gaanalizot ra mokhta rogor mokhta rato mokhta ra reaktsia khonda amas tkenze am reaktsiam ra gamoitsvia rogor gamoamzhavnet es reaktsia საიდან მოდის ეს ნეგატიური ინფორმაცია, რამაც თქვენ ისე მოგშალათ, ვისგან მოდის, რატომ, რითი დაიმსახურეთ, აი მოკლედ უამრავი შეკითხვაა, ხო, უამრავი შეკითხვა და აი ამ შეკითხვებით თქვენ უნდა მოახდინოთ აი ამ ენერგეტიკული პრობლემის დამუშავება, ისე როგორც ხორცს ვატარებთ ხორცაკეთ მანქანაში და დამუშავებული სახით ხომ გამოდის, ხო? Ai ასე უნდა გადაამუშავოთ. Da, თქვენ დაინახავთ როგორ შესუსტება აი ეს უარყოფითი ვიბრაციები, რაც მოდიოდა აი ამ პრობლემიდან და რაც არ გასვენებდათ და რაც გიღრნიდათ გულს. Მოკლედ როიტყვიან პირდაპირ პრობლემას უნდა შეხედოთ თვალებში. Რა პრობლემაც არ უნდა იყოს თვალი, არასოდეს არ უნდა მოარიდოთ. Წინააღმდეგ შემთხვევაში ეს პრობლემა დროდადრო შეგახსენებთ თავს და სხვათაჯორი ძალიან მტკივნეულადაც. Ასე რომ აი აქ ჩანხართ თქვენ ადამიანი, რომელმაც უნდა მიმართოს მედიტაციურ ტექნიკას, აუცილებლად ან ლოცვებს, ან მედიტაციას, რომ იგრძნოს სულიერი სიმშვიდე, სულიერი ხსნა. Და გარდა ამისა, აი ამ ფიქრებს შეუძლია მოტანა აი ესეთი ემოციური პრობლემის თქვენს ორგანიზმზე, ემოციები გადადის შემდეგ ფიზიკურ სხეულზე და ზიანდება პირველ რიგში ენდოკრინული სისტემა. Იმიტომ რომ ენდოკრინული სისტემა ეს არის დაკავშირებული ენერგეტიკულ არხებთან, პირდაპირ. ეგრეთ წოდებულ ჩაკრებთან. ეხლა ვნახოთ ჩვენ აი ამ ურთიერთობიდან თავის დაღწევა. Თქვენი სურვილი თუ არის, აბა ვნახოთ როგორ გახართ. Კი ბატონო, აქ ჩანს თქვენი სურვილი, რომ ეს ყველაფერი დამთავრდეს. Ეს ყველაფერი დამთავრდეს. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები, კი ბატონო, არის თქვენი გრძნობები ძალიან დიდი. ძალიან გიყვართ თქვენ ეს პიროვნება, მაგრამ ორი უკიდურესობის წინაშე გეხართ. Ერთი, რომ ძალიან გიყვართ და მეორე, რომ უკვე გაუსაძლისია თქვენი ყოფნა ამ სიტუაციაში. Რომელიღაცა უნდა ამჯობინოთ, იმიტომ რომ აი ამ გაუსაძლის სიტუაციაში დიდხანს ვერ იქნება ადამიანი, ხო? დაისტრესება და დაავადდება. ამიტომ უნდა ამჯობინოთ. Პრობლემა, რომელიც მოდის სიტუაციიდან ან ადამიანისაგან, თვითონ ის პრობლემა და ის სიტუაცია არის განსაკურნი. იმ სიტუაციიდან, აი როიტყვენ ტოქსიური, ტოქსინებს აფრქვევს, ტოქსინებს უშვებს, აი ეს სიტუაცია, ეს ადამიანი. სიტუაცია, რომელსაც გიქმნით ადამიანი, ხო? კონკრეტული პიროვნება. Აი ეს პრობლემა მოდის ამ პიროვნებისაგან და აშკარად აი არღვევს თქვენს ბიოველს. აი ასეთნაირად გამოიყურებით თქვენ. ასეთნაირად არღვევს. აბა ვნახოთ ერთი გამოსავალი ამ ყველაფრიდან. Მოდით ეს ავიღოთ ყველაფერი და ვნახოთ თქვენი გამოსავალი ამ სიტუაციიდან, როგორ დააღწევთ თავს, როგორ დააღწევთ თავს. Როგორ გითხრათ, მოურჯულებელი პარტნიორისგან, ასე ვთქვათ. Ну, ვერ მოარჯულეთ. Ვერ გადაარჩინეთ, ასე ვთქვათ. Ვერ გადაარჩინეთ, იმიტომ რომ მას არ უნდა. Არ მოყვებათ. არ სურს გადარჩენა და მორჩა. Ასეთ შემთხვევაში უნდა მიუშვათ, რა უნდა ქნათ, აბა. Ვნახოთ, აბა, თქვენი გადარჩენის შანსები, თქვენი გადარჩენა. Ისევ და ისევ ამოვიდა. Თქვენი გადარჩენა და თქვენი ხსნა არის მედიტაციაში და ლოცვებში. თქვენი სული სიმშვიდე არის მედიტაციებში და ლოცვებში.
Vnachot aba kidev, kidev, ras meuneba. Tkven zalyan uqarxart samqaros. Sasaulat uqarxart samqaros. Tkveni fizikuri sxeuli, tkveni suliri sxeuli ganikurneba. Da samqaro gexmareba tamashi. Tkven mogitsevt da ekhlats gitsevt, sanam khart ai am pirovnebastan. Ragaz iseti barierebis gadalakhva, magram am qela barierts tkven gadalakhavt samqaros shetsevnit da dakhmarebit. Როგორც ხელის გულზე ისე გიცავთ, აი ისე გადაყავხართ პრობლემიდან პრობლემაზე. Და საბოლოოდ ჩანს თქვენი სულიერი ზეიმი. Გამარჯვება, გამარჯვებით გამოდიხართ თქვენ ამ სიტუაციიდან. Აი ძალიან უმტკივნეულოდ იცით, ჯერ ერთი აუცილებელია თქვენთვის ამ სიტუაციიდან გამოსვლა, იმისათვის რომ პიროვნულად გადარჩეთ, თქვენ ფიზიკურად და პიროვნულად გადარჩეთ. Da, მეორე მხრივ კიდევ თქვენ გაქვთ თქვენი ცხოვრება, ხო? Გაქვთ თქვენი ცხოვრება, რომელზედაც უნდა იფიქროთ. Აბა ვნახოთ თქვენი მომავალი, ძალიან ისე მოკლედ. Ძალიან მოკლედ, შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს თქვენს მომავალს როგორ ხედავს. თქვენს მომავალს, რა თქმა უნდა, ეს სიტუაცია დასრულდება და ტრანსფორმაცია იწყება. Თქვენი ცხოვრების რაღაც ახალი პერიოდი იწყება და შეიძლება ითქვას, რომ გამოფხიზლება. Როგორც ფენიქსი, ფრინველი, მისი აღდგენა ხდება მხოლოდ მას მერე, როცა ის დაიწყება, ხო? დაიწყება და ფერფლიდან აღსდგება ფენიქსი. Აი ასე მოხდება თქვენი ცხოვრებაც. Რაღაც გამოღვიძება ხდება, განახლება ხდება თქვენი მენტალურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, ყველანაირ დონეზე. Რაღაც დიდი ცვლილებების პერიოდს გადიხართ. Ეგუებით რა თქმა უნდა ამ ყველაფერს, ეგუებით რაც მოხდა და ისევ და ისევ ისამოდის, ნახეთ. Ისევ და ის თქვენი გაწონასწორება და საბოლოოდ დამშვიდება ხდება. Დამშვიდება და მე ძალიან მომწონს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ თქვენ უკვე აი ესეთი დამშვიდებული განაგრძობთ ცხოვრებას. Აბა ვნახოთ თქვენი, მე მგონი თქვენ წარსულზე აღარც იფიქრებთ, იცით? Იმდენად მტკივნეულია ეს წარსული, რომ თქვენ აღარც იფიქრებთ. Აბა ვნახოთ. Აი ნახეთ, თქვენი ნამდვილი სახე. Თქვენ გამოაჩენთ თქვენს ნამდვილ სახეს, იმ სათნო, სათნო გოგონას სახეს. გამოაჩენთ, რომელიც იყო დამალული, იცავდა თავს. Აი რო იყვიან გლის ქურქში დამალული ცხვარი. თქვენ ხართ ცხვარი გლის ქურქში. დიახ. Da, ara ცხვრის ქურქში დამალული მგელი. Გესმით, თქვენ იყავით დამალული მგლის ქურქში, რომ თქვენი თავი დაგეცვათ. Თქვენ ასე გადაირჩინეთ თქვენი თავი და ოჯახ. Ეს არის ჭკუა ადამიანის, ეს არის გონება ადამიანის და მინდა გითხრათ, რომ ეხლა გამოვიდა აი ეს პიროვნება, რომელზედაც საუბრობდით, რომელიც არ იყო თქვენი ტოლი და თქვენი სწორი, ასე ვთქვათ, ენერგეტიკულად. Და მისგან მოდის ყველანაირი ტოქსინები, ტოქსიური ურთიერთობა, ადამიანი, რომელიც გიცინით, მაგრამ სინამდვილეში არის სულ სხვა. Მოკლედ, ამ ადამიანმა თქვენ მოგიტანათ პრობლემები, თქვენ მომავალში ამას თავს აღწევთ, უკვე დაწყებულია ეს პროცესები, მომავალში თავს აღწევთ, ყველანაირი პრობლემა და განსაცდელი ამ პიროვნებასთან დამთავრდება და მიდის წარსულში. Ამის მერე უკვე თქვენ ცხოვრებაში იწყება ჰარმონიული პერიოდი და ჩანს სხვა პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Ნახეთ, ისეთი პიროვნება, რომელიც აი სწორედ თქვენ სულს რომ სჭირდება, აი ეხლა. Თქვენ სულს, ეს არის, მე ვიცი, ეს არის ალბათ სამყაროდან საჩუქარი. საჩუქარი ადამიანი, აი ესე. Რომელთანაც გექნებათ იდეალური გაგება, იდეალური ჰარმონიული ურთიერთობა, ორი მეგობარი, რომლებიც ერთმანეთს უგებენ. Აი ნახეთ. ორი სულის აი ესეთი ჰარმონიული ურთიერთობა. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ, ეს არის ჩემი საყვარელი არგანი, სხვათა შორის. Აი ესე შემოკარგებო, მოკლედ აქ ძალიან ისეთი რთული ინფორმაცია მოვიდა კონკრეტული ადამიანების თუ ადამიანის. ძალიან რთული თავგადასავლით. Და ნუ რაც მშვიდობიანად მთავრდება თქვენთვის, ეს არის პირდაპირ მოსალოცი. მოსალოცი, როცა ადამიანი აი ესეთი ისტორიიდან
და ასეთი თავგადასავლიდან გამოვა მშვიდობიანად დაწყნარებული. Და რა თქმა უნდა, აქ დიდი სიბზნე სჭირდება ადამიანს, რომ ისე გამოვიდეს, ისე ამოვიდეს ჭაობიდან, რომ დაიფერთხოს და მშრალი გამოვიდეს. Ეს არის დიდი სიბზნე ადამიანის მხრიდან. Და ალბათ ეს ჩვენი მშობლების დამსახურებაც არის, ვინ გაგვზარდა და როგორი სიბრძნით გაგვზარდეს. Იშვიათად რომ ასეთ ჭაობს გაუძლოს ადამიანმა და თავი დააღწიოს ასე მშრალად, ასე ვთქვათ, დაუზიანებლად. Თუმცა იყო, რა თქმა უნდა, ძიმე მომენტები თქვენ ცხოვრებაში, დაფიქრების და დეპრესიის მომენტები, მაგრამ ეს ყველაფერი თქვენ გადალახავთ, მოკლედ ამ ყველაფერს მშვიდობიანად. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მართლა საინტერესო ინფორმაცია იყო, ძალიან კარგი ლოგიკური გაგრძელებით. ეს დალაიქება, თითოეული თქვენი მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ მომწეროთ და მირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.